თითოეულ ჩვენ თაგას ერთხელ მაინც დაგვინთია ტაძარში სანთელი. თუმცა იშვიათად დავფიქრებულ ვართ, რა დანიშნულება აქვს მას ჩვენს ცხოვრებაში. საიდან წარმოიშვა და რა უნდა ვიცოდეთ მის შესახებ? ნებისმიერმა ადამიანმა, რომელიც სანთელს ანთებს ღვთისმსახურების დროს, აუცილებლად უნდა იცოდეს შემდგომი. როდესაც ჩვენ სანთელს ვანთებთ, ეს იქნება წმინდა უფლის ხატის წმინდათა მიმართ, თუ ნებისმიერი ანგელოზის, თუ ზოგადად შეიძლება ხატი არც იყოს ისე დანთებული სანთელი, პირველ რიგში სანთელი უნდა იყოს გამომხატველი ჩვენი სულიერი მდგომარეობის. ამ დროს აქვს სანთელს ძალა და ადამიანს სწორედ ამ დროს ეწევა, როდესაც ადამიანის შინაგანი სულიერი სამყარო შეესაბამება სანთლის მდგომარეობას. და რას ნიშნავს ეს? ადამიანი როდესაც ლოცულობს, მისი გული ანთებული უნდა იყოს როგორც სანთელი. მისი გული, მისი სული წმინდა უნდა იყოს როგორც სანთლის შუქი. მისი გული თბილი უნდა იყოს ადამიანების და ღვთის სიყვარულის, ამას გვამცნებს უფალი და ამას გვიწესებს ორ მთავარ მცნებად. გარდა ამისა, ადამიანი თუ არ არის შემკობილი მორჩილების სათნოებით, როგორც იოლად იდრიკება სანთელი, ისე თუ არ არის ადამიანის გული მოდრეკილი ღვთისადმი მორჩილებისთვის, ამ შემთხვევაში ადამიანის ლოცვა რა თქმა უნდა არ შეისმინება. და ასევე მეტად მნიშვნელოვანია სანთლის კიდევ ერთი ღირსება და დანიშნულება. როდესაც ადამიანი სანთელს იძენს და ტაძარში ანთებს, ამით ის ერთგვარად გამოხატავს ნებაყოფლობით მზადყოფნა შეწირულობისა. სანთლის შეძინა და დანთება ხომ ერთ-ერთი სახეა ტაძრის მიმართ გაღებული მსხვერპლ შეწირულისა. საეკლესიო სანთელი მორწმუნე ადამიანის ლოცვის სიმბოლოა. იგი მზადდება ცვილისაგან, ყველაზე სუფთა ნივთიერებისაგან, რომელიც სხვადასხვა ყვავილებისაგან მიიღება. ის ცვილი, რომელიც სადაც ფუტკარი აგროვებს და თაფლად გარდაქმნის, არის მრავალი სხვადასხვა ყვავილის მიერ შეგროვილი ნაყოფი. ასე უნდა იყოს ადამიანი მრავალი სულიერ და ხორციელი სათნოების შემკული და მხოლოდ მაშინ ექნება მის ლოცვას აზრი და მაშინ ექნება შესმენილი ღვთის მიერ მისი ლოცვა, თუ მისი სულიერი განწყობა და სანთლისადმი და ღვთისადმი დამოკიდებულება შეესაბამება ზოგადად სანთლის აი ამ სულიერ დატვირთვას. საერთოდ არსებობს ხაფი სანთელი და დეკორატიული სანთელი, რომელიც პარაფინისგან მზადდება. ეს არის დამზადებული პარაფინისგან. ეხლა იდეა საიდან წამოვიდა? მე მამა მყავდა მხატვარი, არქიტექტორი იყო, მხატვარი იყო და იმისგან ვისწავლე საერთოდ აი სანთლების დამზადება, მაგრამ მაშინ სულ სხვანაირი სანთლე მზადდებოდა, დეკორატიული, მაგრამ სხვანაირი. და ეხლა ეს უკვე თანამედროვე ძალიან განსხვავებულია. და პარაფინიდან ზოგი ხელით კეთდება, ზოგი ჩამოისხმება და ეს ამზადდება, მაგრამ ეს ძირითადად ესენი არის ხელით მზადდება ძირითადად. მამა ჩემი იყო არქიტექტორი, თავაცია ეს, მე ხო მეუღლის ქვაზე ვარ მეგაშვილი, ცნობილი არქიტექტორი იყო და აი იქედან დაიწყო ძირითადად რა ეს ყველაფერი. მას ავიდა მაშინ უფრო პატარა ვიყავი და მერე ახლა თანდათანობით უფრო გამიჩნდა სურვილი მეც ეს დეკორატიული სანთლების ხედავ საზღვარგარეთსაც როგორ იყენებენ და რა ვიცი, გადავწყვიტე და ნახოთ. სანთელი სიმხურვალის გამო დნება და იკარგება, ასე იფერფლება ჩვენი მიწიერი ცხოვრებაც. თითოეული ჩვენ თაგანის ცხოვრება უკვალოდ ქრება, ზოგის კი ანათებს, ცამდე მაღლდება, სადაც
სულიერი სიმდიდრე ელოდება თავის მფლობელს. Და ბოლოს, აუცილებლად მინდა აღვნიშნო ის ყველაზე დიდი სასწაული, რაც კი დედამიწაზე აღესრულება და აღსრულებულა და რაც არის უფლის დიდი საჩუქარი ნებისმიერი ადამიანისთვის, ეს არის ხელთუქმნელი საღმრთო ზეციური ცეცხლი, რომელიც აღდგომა დღეს მასხური საფლავზე გადმოდის. Ამასთან დაკავშირებით მისი ისტორია, რა თქმა უნდა, ყველა მიცის, მაგრამ მე უფრო სხვა მხრივ მინდა წარმართო ჩვენი საუბარი ამასთან დაკავშირებით მახსენდება მართლმადიდებელი ეკლესიის ისტორიაში დაცული ერთ-ერთი ესეთი ცნობა, როდესაც მართლმადიდებელი პატრიარქი, ჩვენ ვიცით, რომ მსოფლიო პატრიარქი შეიძლება შევიდეს მაცხოვრის საფლავზე აღდგომის დროს, რათა ცეცხლი გადმოვიდეს. ერთხელ მართლმადიდებელი პატრიარქი არ შეუშვეს მაცხოვრის საფლავზე და მის მაგრად შეძლდა მონოფიზიტი პატრიარქი, თუმცა ცეცხლი, რა თქმა უნდა, არ გადმოვიდა. როგორც ყველა ჯანსაღად და უფლის მიმართ მოიმედედ მოაზროვნე ადამიანმა, ამ პატრიარქმაც და მისთან ერთად ყოფნა მორწმუნეებაც, ეს შერაცხეს მათ ცოდვების გამო უფლის სასჯელად. მაგრამ სწორედ ამ დროს ის სვეტი, რომელთანაც იდნენ, გასკდა და სწორედ იმ სანთლებზე გადმოვიდა ცეცხლი, რომელიც მათ ხელში ეძიათ. ყველა შეგვეციოს ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მადლი, ღმერთმა განგვანათლოს, მისი საღვთო ნათელით განაგრძნოს და განანათლოს ჩვენი სული, გონება და გული, რათა ვიწოდეთ როგორც სანთლები სხვისთვის გზის გასანათლებლად და რათა ჩვენში შემოვიდეს საღვთო ნათელი, რომლის სახეც, რა თქმა უნდა, არის მიწიური ნათელი გამოხატული სანთლის ანთებაში.